ჩხუბი წაღვენენ. ძროხები მერე მივიდნენ ტყვიები. ახლა ქაქუნელი ახლა ტყეში არიან ძროხები. ა ტყეში არიან. ქაქუნელი არ ვერ გამოიარეს. ასე განათით, ასე განათით, ასინებდი თომე დავცვლები. ასე ბაღია და გევქებით და ყანა ყანა ვიდან ერთი პინგვინები ცხვირები გადმოყეს აქაურმა იმან. ჩვენმა სოფლის გამგებელია თუ ისინი არიან. აქაო არაფერი არ იქნებაო ახლაო მძიმე ტექნიკის გარეშეო და წავიდი. და როდის მოვალთო? აზრზე არ ვარ მოსულა რამე არაფერი არ უთქმია. აგერე კაცს სახლი უკვე ექცევა და იმდენი ის ვერ მოიყვანეს ტექნიკა რომ სახლი მაინც ის წყალი ეცილებიეს სახლზე. ეს არის უპატრონობა და ეს უმწეო ხალხი უპატრონოდ მიიჩნია. მოდი ბიჭო, მიდიხარ მართლა. ნახე, ნახე, წყალი აღარ მოდი, მოდი, მოდი. ესენი თორე ნახსახუნელია. მოიდეთ, მოდ, დე, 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 დე. მოდ, მოიდეთ. მოდ, მოდ, ესენი აწევდნენ ახლა ებაღნები.